სტატისტიკა, ექსპერიმენტები და კვლევები. მარიამ ტაკეძის სკოლიო. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე. ბრძანებები, მითითებები, ინსტრუქციები, რა არის ის, რაც გვაიძულებს დავემორჩილოთ ან წინ აღვუდგეთ მათ. რა გავლენა აქვს ავტორიტეტულ ფიგურას ადამიანზე ან ადამიანთა ჯგუფზე. იელის უნივერსიტეტის სოციალურმა ფსიქოლოგმა სტენლი მილგრემმა ავტორიტეტისადმი უმორჩილების თავისებურებების საკვლევად ლაბორატორიული ექსპერიმენტების მთელი სერია ჩაატარა, რომელშიც 1000-ზე მეტი მოხალისე მონაწილეობდა. მილგრემს აინტერესებდა ის, თუ რამდენად დაეთანხმებოდნენ ჩვეულებრივი ადამიანები ავტორიტეტის ბრძანებას. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ეს ბრძანებები იქნებოდა სრულიად არაეთიკური და მორალურ ფასეულობებთან, კონკრეტული ინდივიდის სინდისთან შეუთავსებელი. ექსპერიმენტის დაწყებამდე ერთ-ერთ ადგილობრივ გაზეთში განცხადება გამოქვეყნდა. განცხადებაში ნათქვა მიიყო, რომ მოხალისე ექსპერიმენტში მონაწილეობის მიღებისთვის საათში $4.50 მიიღებდა. ექსპერიმენტის დაწყებამდე მოხალისეს ეგრეთ წოდებულ მასწავლებელს უხსნიდნენ, რომ ექსპერიმენტის მთავარი მიზანი ინფორმაციის დამახსოვრების ახალი გზების ძიება და იმის კვლევა იყო, თუ როგორ მოქმედებს სასჯელი მეხსიერებაზე და როგორ გაუმჯობესდებოდა სწავლების პროცესი შექებისა და დასჯის სათანადო თანაფარდობით გამოყენების შემთხვევაში. ექსპერიმენტში მონაწილეობდა ექსპერიმენტატორი, რომელიც მითითებებს გასცემდა, მოხალისე, რომელიც მასწავლებლის როლს ირგებდა და მოსწავლე, რომელიც მსახიობი იყო. ინსტრუქციას პროცესის შესახებ მათ თეთრ ხალატში გამოწყობილი ექსპერიმენტატორი აცნობდა. მასწავლებლებს მითითებებს აძლევდა, რომ კარგად შეესრულებინათ დაკისრებული დავალება. როგორც კი მათ ყოყმანს ან განსხვავებული აზრის გამოვლენის მცდელობას ამჩნევდა, მეცნიერებისთვის ნაშრომის მნიშვნელობას ახსენებდა. მასწავლებლებს რამდენჯერმე უნდა წაეკითხათ სიტყვათა მწკრივი, მოსწავლეებს კი გაემეორებინათ. გამეორების შემდეგ მასწავლებელი ასახელებდა სიტყვათა მწკრივიდან პირველ სიტყვას, ხოლო მეორე სიტყვა მოსწავლეს უნდა დაესახელებინა. ექსპერიმენტატორი მასწავლებელს ახსენებდა, რომ თუ მოსწავლე შეცდომას დაუშვებდა, ელექტროშოკი გამოეყენებინათ. ელექტროშოკის დარტყმის რაოდენობა იზრდებოდა ყოველი ახალი შეცდომის შემდეგ. თავიდან მოხალისეებმა დაიწყეს 30 ვოლტიანი ელექტროდარტყმების გამოყენება და ყოველ მომდევნო შეცდომაზე უმატებდნენ 15-15 ვოლტს. რეალურად მოსწავლე ელექტროშოკს არ იღებდა, ის მსახიობი იყო. ექსპერიმენტის გარემო ისე იყო მოწყობილი, რომ მასწავლებელს კონტაქტი ჰქონდა მოსწავლესთან საკომუნიკაციო აპარატი, ანუ მისი ხმა ესმოდა, თუმცა ვერ ხედავდა. თუ მასწავლებელი უარ სიტყოდა ელექტროშოკის გამოყენებაზე, ექსპერიმენტატორი ძალას ატანდა და კვლავ შეახსენებდა, რაოდენ ღირებული იყო ეს კვლევა მეცნიერებისთვის. მასწავლებლების 65%-მა 450 ვოლტიანი ელექტროდარტყმა გამოიყენა, რაც სასიკვდილო დოზაა. ამ ექსპერიმენტით მილგრემმა დაამტკიცა, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი შეიძლება აღმოჩნდეს ავტორიტეტის როლი სხვადასხვა სიტუაციაში. მისი ვერსიით, ადამიანი არ იღებს პასუხისმგებლობას განხორციელებულ ქმედებაზე მაშინ, თუ საკუთარ თავს განიხილავს სხვების ნებასურვილის შემსრულებლად. ასეთი გარემოება წარმოშობს მორჩილებას. მილგრემის ავტორიტეტისადმი მორჩილების ექსპერიმენტმა გამოიწვია დისკუსია მისი ეთიკურობისა თუ არაეთიკურობის შესახებ. როგორც თავად სტენლი მილგრემმა აღნიშნა, არც თვითონ და არც მისი კოლეგები არ ელოდნენ მორჩილების ისეთ დონეს, რომელიც ნახეს. სტატისტიკა, ექსპერიმენტები და კვლევები. მარიამ ტაკეძის სკოლიო. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე.